რა ფუნქცია ექნება რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს ეს სტრუქტურა პრემიერ-მინისტრთან შეიქმნა. რელიგიური ორგანიზაციები უკმაყოფილებას გამოთქვამენ იმის გამო, რომ სააგენტო მათთან კონსულტაციების გარეშე ჩამოყალიბდა. კმაყოფილი მხოლოდ მართლმადიდებლური ეკლესიაა. ჯერჯერობით ამ სააგენტოს მხოლოდ ერთი ფუნქციაა ცნობილი. ცოტნე გეგეჭკორი გარაგრძობს თემას. მაგრამ ჩვენ არ ვიცით რეალურად ეს სააგენტო რა იქნება, რას გააკეთებს ახლა მე ინტერნეტში რაც მოვიძიე იყო ოფიციალური განცხადება თქვა ზაქარიაშვილი. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს შექმნა უკვე გადაწყვეტილია. უწყების დებულება საკანონმდებლო მაცნეში ერთ კვირაში გამოქვეყნდება. სააგენტოს ხელმძღვანელს კი პრემიერ-მინისტრი დანიშნავს. ხან ერთი სტრუქტურა მუშაობდა, ხან მეორე არცით არ ქონდა უფლება მოსილებები მე ვიღებდი პირდაპირ დავალებას პრემიერისაგან, რათა ასეთ აბსოლუტურ საკითხში ჩავთვლილიყავით, ამიტომ ძალიან კარგია რომ ამ ტიპის სააგენტო იქმნება და არსებობს მთელი ნუსხა რა უფლება მოსილება ექნება ამ სააგენტოს. პრემიერის ინიციატივა, რომელიც სახელმწიფო მინისტრმა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში პაატა ზაქარიაშვილმა მედიას 7 თებერვალს მთავრობის ხდომის შემდეგ გააცნო რელიგიური ორგანიზაციებისთვის და სამოქალაქო სექტორის მოულოდნელი აღმოჩნდა. თეოლოგი ლევან აბაშიძე ამბობს, რომ სანამ სააგენტო შეიქმნებოდა, სახელმწიფოს ყველა კონფესიის პრობლემა დეტალურად უნდა შეესწავლა. ამიტომ ყველა ეტაპზე დაწყებული, ასე ვთქვათ, შექმნიდან საჭიროა სწორედ იმ სუბიექტებთან საუბარი, ვისთანაც შენ გექნება საქმე. უკმაყოფილება სააგენტოს წინასწარი კონსულტაციების გარეშე შექმნასთან დაკავშირებით ადამიანის უფლებათა სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი ვახუშტი მენაბდეც გამოთქვამს. პირველ რიგში ჩემთვის ძალიან ბუნდოვანია მისი ფუნქციები. ის ძირითადად აკეთებს დუბლირებას იმ უწყებას შორის კომისიის, რომელიც რელიგიებთან დაკავშირებით ბატონი ზაქარიაშვილის უწყებაში შეიქმნა. რა საჭიროა ამ ორი უწყების არსებობა, ისინი როგორ მიემართებიან ერთმანეთს და დაამმნიშვნელოვანი არის, რომ ცოტათაც უცნაური, როდესაც პრემიერს ექვემდებარება პირდაპირ. რაც კიდევ უფრო ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს ამ მიმართულებიდან. ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის ეპისკოპოსი რუსუდან გოცირიძე ამბობს, რომ რელიგიურ საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს შექმნის შესახებ Facebook-იდან შეიტყო. სავარაუდოდ იმ რეაქციებიდან გამომდინარე არის, რომელიც როგორც ჰქონდა საპატრიარქოს თუნდაც უწყებათა შორისი კომისიის შექმნაზე, ან 4 რელიგიის დაფინანსების შემთხვევაში, ესეთი ეჭვებს აჩენს, რომ სავარაუდოდ იყო მათთან მოლაპარაკებები და შეთანხმება. საპატრიარქოსთან რომ კონსულტაციები გაიმართა, ამას სახელმწიფო შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში მინისტრის მოადგილე ქეთევან ციხელაშვილი ადასტურებს. თუმცა აცხადებს, რომ კონსულტაციებში სხვა კონფესიების წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. საქართველოს საპატრიარქოში სატელევიზიო კომენტარზე დღეს უარი გვითხრეს. სატელეფონო კომენტარი მამა მიქაელ ბოტკოველმა გააკეთა. იყოს გადაწყვეტილება არის სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ძალიან კარგია, რომ მისაღებია პრინციპში საზოგადოებისთვის, მათ შორის საპატრიარქოსათვის და ვფიქრობ, სწორედ პოზიტიურ მიზნებს მოემსახურება. განსაკუთრებით ვაყოფილები ვართ იმით, რომ ეს უშუალოდ პრემიერის დაქვემდებარებაში იქნება და ვფიქრობთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაასრულებს იმ აცთა სხვადასხვაობებს, რომელიც საზოგადოებაში ჩნდება ხოლმე სხვა რელიგიებთან მიმართებაში და რა თქმა უნდა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისთვისაც ეს მისაღებია. კონსულტაციებში მონაწილეობა არ მიუღია ებრაულ თემს, თუმცა სინაგოგის დირექტორი რელიგიურ საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მიესალმება. რაც შეეხება კონტროლის მექანიზმი, არ მგონია წარსული გამოცდილებიდან ყოველთვის ცდილობდა ყველა მთავრობა განსაკუთრებით წინა წლებში კომუნისტურ პერიოდში რომ ეკონტროლებინა ნებისმიერი რელიგიური მიმართულება, მაგრამ ფაქტმა ცხოვრებამ გვაჩვენა ის, რომ ყოველთვის ებრაელებს ვერ მართავდნენ და არ მართავდნენ. იანვრის ბოლოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიასთან ერთად ბიუჯეტიდან სომეხთა 60 ქულო, კათოლიკური ეკლესია, მუსლიმური და ებრაული თემები დაფინანსდებიან. მიმდინარე წელს ამ მიზნით 4,5 მილიონი ლარის გამოყოფა იგეგმება. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო კომისიის ერთ-ერთი ფუნქცია სწორედ ამ თანხის განკარგვა იქნება.